დასაწინად მოხვედი? ალისიამ რაღაც დამაბარა. ფიზკულტურის მასწავლებელმა თქვა, რომ შენი და შენი მეგობრების გარეშე ცეკვა ისეთი აღარ არის. მერე? გაკვეთილებზე გელოდება. ქმარა მოწყენილი სახით ჯდომა. მია, რა გითხარი? რა მოგივიდა? არაფერი. შენ არაფერ შუაში ხარ. მე მხოლოდ დაკრძალვებზე ვტირი. გასაგებია, სულ შეიშალე. მაპატიე, ვიხუმრე. მაპატიე. ეს რა არის? დაგვიბრუნეთ ცოცხალი ვიკო? ვიბრძვი რომ დაგვიბრუნონ. იმ ქვეყნიდან? სულელი ხარ? ნუ მიყვირი, გამოცდილება არ მაქვს. ისწავლე სანამ ცოცხალი ვარ. გაათავისუფლე ადგილი. ღმერთო, რა უგემოვნობაა. სპირიტო, რატომ ხარ გამუდმებით იქ, სადაც არ უნდა იყო? ადრე ხომ არ დაგეწყოთ ასაკობრივი კრიზისი? საშინაო დავალებას ვაკეთებ. უფრო მნიშვნელოვანი საქმე გაქვს. რა? სასწრაფოდ სამასწავლებლოში. ახლა რა დავაშავე? ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ფსიქოლოგის ყვირილით თუ ვინ სჯელებთ, ძალიან უკმაყოფილოა. Me imagino que será algo muy grave. რომელი ფსიქოლოგი? დაივიწყე. კარგი, დირექტორთან წავალ და დავბრუნდები.